Cartuelii s-au închidat pe bisgațile, dar NATO delegații s-au vizitat și mai urât. Anders Pogras nu se înmasacă pe lui Datova. Meri Ismagel Chinas ne-a vizitat și a dat planul milioane bit pilisis în Tauroba, Pinesta, Saministro, Saga, Mozuebo, Samsa, Huristina, Ahunde. Care izgam s-a scurat radar pe Tbilisi, centralul Ubnepci, raund de aici, odnem, coleg, ma. Cine s-a rigat să le bat schelțert, îl și tot ahnis din Tbilisi, s-a arătat și aeroport și sam, hedro ceremonia, da, sulda, avanet, sam și dobo, misia și monațile obistuis, și era rebul zalebis, mesa me coeti brigadis, 100 metri, mete de batu, misum subuchi coeti batalione, bm za debian. Schelțertul și gam zaurebam de cartul sam, hedro obs, natos general urmam divan, mame, marte, jaris ca să bizgat să le bis simbolul ronisiebas, Anders Fograsmus, Musenici, stilu atlanticul, sapcios, zaureptan, ertet daestro. Am ceremonie italian, sis general urim divni sa cartul și vizite, da, sulda. Levan Chaidze a devenit tual samhedro ceremonie romelist Tbilisi საერთაშორისო აეროპორტში მიმდინარეობდა და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგორთება. Levan, როგორ ჩაიარა ცერემონიამ და რა თქვა Anders Fograsmussenმა სიტყვით გამოსვლისას? NATO-ს გენერალური მდივნის ვიზიტის ბოლო ღონისძიება იყო თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, სადაც Anders Fograsmussenმა მიმართა საქართველოს შეიარაღებული ძალების მესამე ქვეითი ბრიგადის 31 ბატალიონის ჯარისკაცებს, რომლებიც უახლოეს მომავალში გაემგზავრებიან ავღანეთში ISAF-ის ოპერაციაში მონაწილეობისათვის. NATO-ს გენერალური მდივნის განცხადებით, ქართველი ჯარისკაცები ავღანეთში გამოირჩევიან თავისი პროფესიონალიზმით და მან წარმატებები უსურვა 31 ბატალიონის ჯარისკაცებს და ასევე წუთიერი დუმილით პატივი მიაგო დაღუპულ ქართველ სამხედროებს. Anders Fograsmussenის შემდეგ უკვე ეს ჯარისკაცებს მიმართა საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ალასანიას განცხადებით, ქართველი სამხედროები არიან ადამიანები, რომლებიც პოლიტიკოსებთან ერთად ყოველდღიური შრომით საქართველოს აახლოებენ ჩრდილო ატლანტიკურ ალიასთან. ყველაზე უფრო თუ ვინმე აახლოებს საქართველოს ნატოსთან, ეს ხართ თქვენ. თქვენ პრაქტიკულად უკვე ნატოში ხართ, იმიტომ რომ თქვენ მხარდამხარ იბრძვით ნატოელ პარტნიორებთან ერთად, რომელთაც უხარიათ, იამაყებათ თქვენთან ერთად იქ ყოფნა. ნატოს ჯარისკაცებს თქვენთან ერთად სამხედრო სამსახური იამაყებათ. ეხლა დროა პოლიტიკოსებით წამოგეწიოთ და თქვენი მაგალითი გავიზიაროთ და საქართველოს ნატოს ურთიერთობები კიდევ ერთი სოლიდური ნაბიჯი წინ წავწიოთ. ბატონო გენერალურო მდივანო, დიდი მადლობა ამ მიმართვისთვის, ჩვენი შეერაღებული ძალებისთვის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ერთად ჩვენ მსოფლიოს ბევრად უფრო უსაფრთხო და მშვიდობიან ქვეყნად ვაქცევთ. ამ ღონისძიების შემდეგ ნატოს გენერალურმა მდივანმა ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის ელჩებთან ერთად დატოვა საქართველო და ის გაემგზავრა ბრიუსელში და პირველი შეფასებები უკვე გაკეთდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, სადაც სახელმწიფო მინისტრმა ევროპულ და ევროატლანტიკურ საკითხებში ალექსი პეტრიაშვილმა განაცხადა, რომ ეს იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი ვიზიტი, რომლის ფარგლებშიც, როგორც დახურულ, ასევე ღია შეხვედრაზე საკმაოდ კაფიო გზავნილები იქნა გაჟღერებული საქართველოს მთავრობის მიმართ, რომ საქართველოს აქვს სერიოზული პროგრესი ნატოში ინტეგრაციის გზაზე და აუცილებელია, რომ ეს პროგრესი გაგრძელდეს იმისთვის, რომ საქართველო გახდეს ნატოს სრულყოფილი წევრი. Საქართველოს ნატოში ინტეგრაცია ჩვენთვის ნიშნავს მომავალში საქართველოს უფრო სწრაფად გამთლიანებას და იმ საკითხების მოგვარებას, რომლის მოსაგვარებლადაც იღწვის ქართული საზოგადოება და ჩვენი სახელმწიფო. ამიტომ ამ ჯარისკაცების წვლილი ნატოს ოპერაციაში არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ მიმართულებით გადათმული. ძალიან დიდი პოლიტიკური მნიშვნელობა ჰქონდა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის მომავალი ინტეგრაციისთვის ნატოში, იმიტომ რომ ჩვენმა ნატოელმა პარტნიორებმა დაინახეს, რომ მიუხედავად უმნიშვნელოვანესი განსხვავებებისა, უმნიშვნელოვანეს საკითხებზე არის ერთსულოვნება საზოგადოებაში
ყველა პოლიტიკურ ძალას შორის, ძირითად პოლიტიკურ ძალას შორის, რომ საქართველო ადგას სწორ გზას და ამ გზას ქვია ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანება. Გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ყოველთვის ხაზგასმით აღინიშნებოდა მწუხარება, გარდაცვლილი, დაღუპული ჩვენი სამხედროების გამო ავღანეთის ოპერაციაში და მადლიერება ჩვენი სამხედროების ამ ოპერაციაში მონაწილეობისთვის. Რა თქმა უნდა, ჩვენი ბიჭებისთვის, ჩვენი მებრძოლებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმას, რომ უშუალოდ გენერალურმა მდივანმა და თავდაცვის მინისტრმა ერთობლივად წარმოთქვეს მათ წინაშე სიტყვები, რომლითაც ფაქტიურად გზა დაულოცეს ამ ურთულეს და უმნიშვნელოვანეს მისიაში. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში შეკრებილი პოლიტიკოსები და მთავრობის წევრები აღნიშნავდნენ, რომ მთავარი და გადამწყვეტი მნიშვნელობა ნატოსთან ურთიერთობაში მაინც ექნება იმ ფაქტორს, რომ ალიანსის წევრმა ყველა სახელმწიფომ უნდა იგრძნოს, რომ საქართველო მათთვის იქნება მყარი და საიმედო პარტნიორი. მადლობთ, ლევან. ნატოს გენერალური მდივნის ვიზიტი საქართველოში დასრულებულია. ლევან ჩხაიძე საუბრობდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან პირდაპირ ეთერში. ნატოს გენერალური მდივნის ვიზიტი დღე მეორე ჯარისკაცების გაცილების ცერემონიას წინ ოფიციალური შეხვედრები უძღოდა. საპარლამენტო უმრავლესობასა და უმცირესობასთან საუბრისას აქცენტი პოლიტიკური კოჰაბიტაციის მნიშვნელობაზე გაკეთა. პრეზიდენტთან ერთად ჩატარებული ერთობლივი პრესკონფერენციის დროს კი რასმუსენმა კიდევ ერთხელ შეაფასა 2012 წლის 1 ოქტომბერი ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები, აისაფის მისიაში მონაწილეობა და ყოფილი მაღალჩინოსნების დაკავება. რეზიდენციაში მისვლამდე ალიანსის გენერალურმა მდივანმა სტუდენტების შეკითხვებსაც უპასუხა სწორედ ეროვნულ ბიბლიოთეკაში თქვა რასმუსენმა, რომ მისთვის კრემლში მიღებული ზოგიერთი გადაწყვეტილება გაუგებარია. სტუდენტებთან შეხვედრა ახალგაზრდების ჯგუფის პროტესტის ფონზე ჩაიარა. აისაფის მისიაში საქართველოს მონაწილეობაზე საუბრით გახსნა ნატოს გენერალურმა მდივანმა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის საბჭოს წევრების შეხვედრა საქართველოს პრეზიდენტთან. გაფართოებულ შეხვედრას წინ მიხეილ სააკაშვილისა და ანდეს ფონ რასმუსენის პირისპირ შეხვედრა და ერთობლივი პრესკონფერენცია უძღოდა. თქვენ ნახეთ საჯარო განცხადებები საგარეო საქმეთა მინისტრების, სადაც ისინი გვაფრთხილებენ, რომ საქართველო და უკრაინა ამ შემთხვევაში ესე ითქვა, არის ორი ქვეყანა, რომელიც არის პრობლემატური. მე მინდა შეგახსოვთ, ზუსტად იგივე მინისტრები ორი წლის წინ იძახოდნენ, რომ საქართველო არის მოწინავე ქვეყანა ევროკავშირში ინტეგრაციის კუთხით. მოწინავე. და დღეს ორი წლის თავზე ნაუბედურება გავაკეთეთ ესეთი, რომ ჩვენ ჩამორჩით აღმოჩით ხუთოსნებიდან ოროსნებში. თუ ახლა ათოსნები არიან, ათოსნებიდან ერთოსნებში. შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ ორმაგი სტანდარტები არ არსებობს. საქართველომ უკვე მიაღწია სერიოზულ პროგრესს და ესაა მიზეზი, რისთვისაც გამოაცხადეთ, რომ საქართველო მიუახლოვდა ნატოს. თუმცა სამუშაოები დარჩა შესასრულებელი და ეს საქართველოს ხელისუფლებასაც მოეხსენება, რომ როდესაც თემა ეხება სამხედრო ძალების რეფორმას, როდესაც საუბრობთ სასამართლო რეფორმაზე, მაგრამ ასევე დემოკრატიის შენარჩუნება, გამყარება და მომავალი არჩევნები ძალზედ მნიშვნელოვანი ელემენტი გახლავთ. ჩვენ არ ვაწესებთ უფრო მაღალ სტანდარტებს. როდესაც საქართველო ჩვეულებრივად დააკმაყოფილებს ყველა სტანდარტს, მაშინ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ საბოლოო მიზანი მიღწეულია. პრეზიდენტის რეზიდენციაში ჩრდილოატლანტიკური ალიანსის პირველი პირი მწერალთა კავშირიდან მივიდა. სამუშაო სადილზე ირაკლი ალასანია მაღალი რანგის სტუმარსა და უშიშროების საბჭოს მდივანს გიგა ბოგერიას უმასპინძლა. ყველა მერთმა დაღნიშნა, რომ ჩვენი საერთო ძალისხმევა ავღანეთში და სხვა ოპერაციებში, რომელშიც საქართველო იღებს მონაწილეობას, იქნება განსაზღვრელი ევროატლანტიკური უსაფრთხოების და ასევე იქნება, რა თქმა უნდა, ანგარიშგაწეული მომავალში საქართველოს ნატოს ურთიერთობებში წინსვლისთვის. უმცირესობა და უმრავლესობა კიდევ ერთხელ ერთმაგიდასთან ნატოს გენერალური მდივნის პირისპირ დღეს დილით შეიკრიბა. ნატოს მაღალჩინოსთვის ორდღიანი ვიზიტის პირველი შეხვედრა პირველ კანონმდებლებთან შერატონ მეტეხი პალასში გაიმართა. სახეზეა პროგრესი, სახეზეა გაუმჯობესება ვითარების ყველა თვალსაზრისით, დემოკრატიის თვალსაზრისით, შეერანებულ ძალების მზაობის თვალსაზრისით და ამიტომ მომავალ წელს ჩვენ უნდა ველოდოთ ქართულ პროგრესს ინტეგრაციის მიმართულებით. თვითონ შეხვედრა, რა თქმა უნდა, იყო კარგი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ორივე მხარემ დააფიქსირა, რომ ნატოში გაწევრიანება საქართველოსი გახლავთ ჩვენი საერთო პოლიტიკური ამოცანა. საქართველოში მიმდინარე დემოკრატიული რეფორმები, საკანონმდებლო ცვლილებები და ადამიანის უფლებები იყო განხილვის მთავარი თემები ნატოს 28-ელცსა და არასამთავრობო სექტორს შორის შეხვედრისას. პარალელურად შეხვედრები გაიმართა მედიისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან.
Zogadat vei picro pico, zalien pozitiv, ori damo kide buleva, mi uhe dat probleme, mi sa klient ce pa seba, sa ce spritani, posak mod pozitiv, ori, rom, tu e vizgan malo bași, serios rucile, sa ce atgi de cartul, sa nam ce poși. Me, mat pesimisti s poziție, dam de la paracheda, uthari lo gardaim, șida factore visa, rusetis factori sa, ali se erti helișem șovi factoriț, esari NATO scaube da oba, copmani, mi e poscadat cu teleba, sa cartulos misces, hadi sac za uruca, dar și mai parcul vode scolet complimente. Le prestrausani englisul ne-a zis saciucrat NATO-s generalul urmăm divanma eroumnului bibliotec ischem zuhanelizgan miigo. Biblioteca și NATO-s generalul urmăm divani s-a cartolos schoada schoa universitetis ora sormuț dat tudem cehta. S-a dat Andes Fograsmusenma, ziritadic uradgheba NATO-rusetis urtierto bebzega amachuila. That it's not for Russia to interfere. Rusăti vercea Erevan NATO-s ghiia garis politica și am gădat scotele vă sunt holo ce-o învirept. Tampuznăbele Helșecule bismiate muhli șesa vă misă ce-o înșeguțile movițuiat Europului Democrate ului coacne bihirom le bițac mac opelebe NATO-s crete ului meps gahtes NATO-s tevri. Esariți NATO-s gădat scotele băda vercea te mesa mă cuicana vercea Erevan în proceși. Zirta cao bar șerhe băda NATO-s la situația cartolos perspectivă ze ghanuit care vizc zevze, da NATO-s a gând zisken. Da e sua kitu hobi sa scoata actor, kitu hobi tundat ma scoata sa hodă operație pse de sa cartolos un desco democratul ca Ce credeți de asta sus? Pur să l-ați scuciat, să studenți de bidea complet de buliare să am taurobu organizații, să vreau pe gamă ce tine. Ma eronul biblioteca și șes plamoi trovesc, tum să alianțe spirului pirisa de studente pe șehodram, madgare și ceaiera. Rasmussenis politicor gzaunilebs dadebita dapasebs martveli gundi. Aliansis generalur imdivnis viziti shemdeg saparlamento umravlesoba NATO-stan daakhlobis kutkhit akhal pozitiv nabijebs elis. Aliansma unda igrznos rom sakartvelo misi mqari da sando partneri asetia deputatebis pozitsia. Diplomatis ganzkhadebebs pozitivs utsodeben umtsiresobis tsevrebits, tumtsa paralelurat natsionalebi im saptkhebze saubroben, romlebmats mati azrid aliansshi integratsiis protses shesadzloa kheli sheushalos. Nodar chachua gagvatsnobs akhla politikur shepasebebs uprovtslat noda Teatrul este un tavarit tema, iar când s-a cunoscut blogul organizării, cu datos generalul urmă din vizit de șef pasebebi am procesi sa, sa parlamentul umrole s-a bătut umțire s-a bătut gresaris irtia inda ați scădut din ideva, mi-a scăzut scădut bebși imastrom, mi-a ucedat când scoie boli poziție bisa, cei cu Atlanticuri alianți, mi-a martul lebit am să cunoscut și să cartu luaris opoziția asta umrole s-a bătut aris irtia ni, deși se bătut mi-a dres cu dres umrole s-a bătut umțire s-a bătut datos generalul urmă din vântan, expoziția da urcăvi strapva NATO-s chiru Atlantikuri aliansis aken daafiksira. Saparlamento umtsiresobis aromadgenlebi aseve saubroben imazets rom 1 oktobris saparlamento archevnebi iqo ert-erti mnishnelovani faktori, akhla uqve mnishnelovania rogor ganvitardeba moulenebis soret archevnebis shemdeg. Salsahat Kolgan Agnishuli Koro, 1 oktobrie, es iqo tsarmnishnelovani NATO-shi shemdgomi integratsiistvis. Magram aseve khazgasmulia zogadat molaparakebis protsesshi mimdinare moulenebi rats khdeba sakartveloshi. Ძალიან დიდი გაფართოებული თვალი თითოეული ქვეყნის წარმომადგენელი თვითონ ნატოს გენერალური მდივანი და მის წარმომადგენლები უყურებენ იმას თუ რა ხდება საქართველოში და როგორ მიდის პროცესები. ჩვენი მიზანი იყო გვეჩვენებია რომ ქართული პოლიტიკური სპექტრი და საქართველოს პარლამენტი როგორც უმრავლესობა ისე უმცირესობა ვართ ერთიანი იმ ჩვენ ურყევ სურვილში რომ მოხდეს რეალიზაცია ქართული ხალხის ნების რომ საქართველო გაწევრიანდეს ნატოში. Și pasă pe bidres, vizita dacă au știut să parlamentul umrăle să obiți aromat gălele mați ga, că te strogorți, și ne ați scădem, 1 octombrie, șem de gani tare buli, mobile nebic, neba, mobile nebis, dacă nu lebi să se sini maximal, urat ca sacartul scheli supleba ga, că te scvela pers, imistui strom, sacartul, imistra pe bebi și romelița, cu strilul atlantic, urialian, se spimar tu lebit, heliar și eșalos, da, am es procesi sacartul și cu dați de buliat, treba, trați ce heba, tavat viziti, umrăle să obiți, pasă bitic, o gardam, tehinat, o sacartul, surtier, to bebi. Шефедра იყო ძალიან საქმიანი, იყო ძალიან კონსტრუქციული და ეს არის მნიშვნელოვანი. ყველაფერს თავი დავანებოთ იმის გათვალისწინებით, რომ ქვეყანაში პოლიტიკური კულტურა მწიფდება, ეს ამის მაჩვენებელია პირდაპირ და ჩვენ მიუხედავად აზრთა სხვადასხვაობისა, ყველა კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით შეგვიძლია ნორმალური დიალოგის წარმოება უმცირესობასა და უმრავლესობას შორის. საქართველოს თავისი საქმიანობით ხელისუფლებამ, პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს, რომ ესა დემოკრატიული გზაზე მდგარი ქვეყანა. სამწუხაროდ ხარვეზები რაც იყო წლების განმავლობაში საქართველოში, ამან გარკულად შეაფერხა ეს პროცესი. Საჭიროა, რომ ჩვენი საქმიანობით ახალმა ხელისუფლებამ დაამტკიცოს ნატოს ევროპულ თანამეგობრობას, რომ ჩვენ ვართ ის ქვეყანა, სადაც ძირითადი პრიორიტეტი ჩვენს არის დემოკრატია.
პირველი გამოცდა უკვე ჩაბარებულია 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებით, ახლა უკვე შემდეგი გამოცდა საქართველოს ელოდება საპრეზიდენტო არჩევნების მიმართულებით და როგორ ჩაატარებს საქართველოს საპრეზიდენტო არჩევნებს, ამაზე საკმაოდ დიდი მნიშვნელობა ექნება, როგორც უმცირესობაში, ასევე უმრავლესობაში აცხადებენ, რომ ეს იქნება საკმაოდ მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი სწორედ ნატოსკენ მისწრაფებაზე, ნატოსკენ მიმავალ გზაზე, რაც შეეხება თავად პროცესებს, პროცესები კი ვითარდება მაქსიმალურად შესაბამისად საერთაშორისო სტანდარტებთან საქართველოში. აი ასეთია ის შეფასებები, რომელიც მოყვა ორდღიანი ვიზიტის შეფასება. Ჩვენ ბუნებრივია გავაგრძელებთ ამ თემებზე მუშაობას და არ არის გამორიცხული, რომ ნატოს გენერალური მდივნის შეფასებები ყველდელი დღის ერთ-ერთ მთავარ თემადაც იქცეს. Gmadlobt Nodar, პოლიტიკური შეფასებები, რომლებიც ნატოს გენერალური მდივნისა და ჩრდილო ატლანტიკური საბჭოს საქართველოში ვიზიტს მოხვა, Nodar ჩაჩუამ გაგვაცნო პირდაპირ ეთერში. Და დღის სხვა მნიშვნელოვანი თემები, პროცესი ბრალდებულების გარეშე დღეს ზურა ბადაიშვილისა და დავით ჭაკუას წინა სასამართლოს ხდომა ჩატარდა. მოსამართლემ არ დააკმაყოფილა დაცვის მხარის შუამდგომლობა. ადვოკატი იუსტიციის ყოფილი მინისტრისა და სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის ექს-ხელმძღვანელის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნის შეწყვეტას ითხოვდა. ყოფილ მაღალჩინოსნებს სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტება შეედებათ ბრალი რამდენიმე ეპიზოდს, შორის პატიმართა წამების საქმეცა. თამარ გოგესაშვილი გვერდება საქალაქო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში. თამარ, რა მტკიცებულებები წარმოადგენს ეს პროკურორმა? ბორის ფარულავა, გაგამ კურნალიძე, ირმა ინაშვილი, თამაზ თამაზაშვილი, შოთა ხიზანიშვილი. ეს არის მხოლოდ მცირე ნაწილი იმ მოწმეებისა და ბრალდებულებისა, რომელთა დაკითხვის ოქმების დღეს პროკურატურამ იუსტიციის ყოფილი მინისტრის ზურაბ ადეიშვილისა და სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელის დავით ჭაკუას წინააღმდეგ სასამართლოში წარმოადგინა. დღევანდელ ხდომაზე მოსამართლე მხარეთა მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებების დასაშვებობის საკითხი განიხილა და გადაწყვიტა, რომ საქმე უნდა დავიდეს არსებითი განხილვის ეტაპზე. მოწმე იმა იმაშვილის დაკითხვის ოფი 10-12, მოწმე გიორგი ლომიას დაკითხვის ოფი 11-12, მოწმე დავით ჩხატარაშვილის დაკითხვის ოფი 11-12, მოწმე თამას თამაზაშვილის დაკითხვის ოფი 18-13, დაზავალებულ რაში გრიგორიანის დაკითხვის ოფი 06-03, მოწმე ალექსი ქარჩაიძის დაკითხვის ოფი 06-03, მოწმე შოთა ხიზანიშვილის დაკითხვის ოფი 09-03, მოწმე დავით ბიცკინაშვილის დაკითხვის ოფი 09-03. დღეს ადვოკატებმა მოსამართლეს შუამდგომლობით მიმართეს და მოითხოვდეს შეწყვეტილ იყო სისხლის სამართლებრივი დევნა. ბრალდებულების მიმართ მიზეზად კი დაასახელეს ის, რომ საქმეში არ არის დასაბუთებული ვარაუდი, რომელიც მათი დაცვის ქვეშ მყოფების ბრალეულობას ასაბუთებს. პროკურატურის განმარტებით კი ამ წარმოდგენილი მტკიცებულების განხილვა უნდა მოხდეს ერთობლივად და საჭიროა მტკიცებულებების საქმის არსებითი განხილვის ეტაპზე გამოკლება. არანაირი მტკიცებულება, რომელიც ზურაბ ბადაიშვილის და რაიმე შემხებლობაში იქნებოდა წარმოდგენილი, არ იქნა. სწორედ ამის გამო ჩვენ ვითხოვეთ, რომ მოცემულ სტადიაზე არ არის საკმარისი მეორე მაღალი ხარისხის სტანდარტის დასაკმაყოფილებლად წარმოდგენილი მტკიცებულები და ამის გამო უნდა შეწყდეს საქმე. მიმაჩნია, რომ საქმე უნდა შეწყვეტილიყო, ვინაიდან წარმოდგენილი მტკიცებულებები ალბათობის მაღალი ხარისხით მართლაც არ იძლეოდა საფუძველს, რომ დანაშაული ჩემი დაცვის ქვეშ ყოფნა ჩაედინა. ერთობლივი ანალიზი საფუძველზე სრულია ადეკვატური ხდება და რეალური ხდება ის, რომ სწორედ ბრალდებულება ზურაბ ადეიშვილმა და დავით ჭაკუამ ჩაედინეს მათ შერაცხული ბრალდება, ეკრიმინალური ბრალდება, და ეს წარმოდგენილი საქმეში სრულად დადასტურებულია, ნათელია. მოსამართლემ არ დააკმაყოფილა ადვოკატების შუამდგომლობა და ბრალდებულები კვლავ სისხლის სამართლებრივ დევნაში დატოვა. რაც შეეხება თავად ბრალდებას, ზურაბ ადეიშვილს პროკურატურამ ბრალი 2012 წლის 28 დეკემბერს თანამდებობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების მუხლით წარუდგინა. ასევე საქმეში ფიგურირებს ციხეებში პატიმრების მიმართ წამება და ღირსების შემლახავი მოპყრობის ორგანიზება, ასევე სისხლის სამართლის საქმეზე მტკიცებულება და ფალსიფიცირება. სწორედ ამ ძიმე ბრალდებებს უყენებს გამოძიება სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის ყოფილ ხელმძღვანელსაც. გავრცელებული ინფორმაციით, მათ საქართველო დატოვეს საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, ახლა მათ მიმართ ინტერპოლის მიერ წითელი ცირკულარი ძებნა მიმდინარეობს. დიდი მადლობა თამარ, თამარ გოგესაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გირგლიანის მკვლელობის ერთ-ერთ მთავარ მოწმეს ბრალდება წაუყენეს. 7 წლის შემდეგ გამოჩენილი დავით ქოქიაშვილის ადვოკატი მეცხრე არხთან იმ ჩვენებას ახმაურებს, რომელიც დაკავებულმა გამოძიებას მისცა.
Emelis Markis Mankanas, Romitat Sandro Girguliani da Levan Buhaidze, Gaitac, Estorat Kokiashvili martavda. Advokatis Tkmit Chvenebashi Kudis mashindeli tanamshomeli okroqanamde ganul gzasada tsamebis detalebze xveba. Ikve Kokiashvili mizezebsats ganmertavs ris gamo data akhalaiam tavis droze sakmes saertot chamoatsela. Chvenebis paralelure tsnobeli xteba rom Shardani Supris kidev or tsers uakhloes dgheebshi brali daumzimdeba. Ეს დავით კოკიაშვილია სანდრო გირგლიანის საქმის მეხუთე ფიგურანტი და მნიშვნელოვანი მოწმე. 2006 წლის 28 იანვარს კოკიაშვილი კუდის ოთხ მაღალჩინოსანთან ერთად შარდენბარიდან ოქროყანამდე სანდრო გირგლიანისა და ლევან ბუხაიძის გადაცებასა და წამებაში უშუალოდ მონაწილეობდა. პოლიციის ყოფილ მაღალჩინოსანს ბრალი დღეს წაუყენეს. ადვოკატის ინფორმაციით ბრალდებული გამოძიებასთან თანამშრომლობს და დანაშაულს 7 წლის შემდეგ აღიარებს. მან პირველად რაც წონადი ჩვენება მისცა და შუკი მოფინა ისეთ გარემოებებს რაც თლად გარკვეული არ იყო გამოძიებისათვის და მერეც მისცა მან ჩვენება დიდი უფრო ვრცელი ვიდრე პირველი. Misi romi tanamonatsileoba tamdanashaulshi 2006 წლიდან დღემდე დაფარული იყო დავით კოკიაშვილისათვის აღკვეთილი ღონისძიების პატიმრობის შეფარდების მოთხოვნით თბილისის პროკურატურა დღესვე მიმართავს სასამართლოს. Ბრალდებულის ადვოკატი სკანდალური ჩვენების დეტალებს პირველად მეცხრე ახთან ახმაურებს. დავით კოკიაშვილის ჩვენება სისხლის სამართლის საქმიდან 7 წლის წინ გაქრა. მისი ინტერესების დამცველი ამბობს, რომ კოკიაშვილის საქმიდან უშუალოდ დათა ახალაიამ ჩახსნა, რადგან ეს უკანასკნელი მას არ ენდობოდა. Იგი ასრულებდა ძღოლის ფუნქციას. სანდრო გრიგლიანიდან მეორე პიროვნებაც ჩასვეს მის მანქანაში. მისი განმარტებით მანქანაში არაფერი ისეთი წინაპირობა არ იყო იმისათვის, რაც მერე განხორციელდა. Უბრალოდ ეს ხალხი კითხულობდნენ რა იყო, რატო გაგვაჩერეთ, მიგიყვანთ, გავარკვევთ და მოხდა ისიც, რომ კოკიაშვილმა მანქანა წაიყვანა სოდისკი, ანუ წამოვიდა რუსთაველს. Ris merets utkhres ro shen ikit ar midikha sadats unda zavidet moatriala mankana da mere avidnen okropanashi. Sandro Girgulianis sakmeze brals uakhlo es dgheebshi Shardenbaris Supris or tsers data Akhalaias da Oleg Melnikovs zauqeneben. Sakmis masalebit Akhalaian qvelobis ushvalo shemqvetat sakheldeba. Rats sheekheba Oleg Melnikovs Ukrainelma samartaldamtsavema randomime tvis tsin daakaves. Is Sandro Girgulianis sakmeze prokuraturis tsarummadgenlebma Ukrainashi dakitkhes. Melnikovis advokatistvis უცნობია რა მუხლით წაუყენებენ ბრალს მის დაცვის ქვეშ ყოფს. Როგორც ჩემთვის ცნობილია, მან იგივე ჩვენება მისცა, რაც მანამდე ქონა გამოძიებაში მიცემული, დეტალურად ახსნა. თანამშრომლობას თუ იმას გულისხმობ, თუ იმეზე განთქმითი ჩვენება თუ მისცა, არ ამგონია მსგავსი ყოფილიყოს, ვინაიდან წინა ჩვენებაში დეტალურად აქვს მიცემული, ამაზე განაჩენიც არის დამდგარი და სხვა მას ჩვენებაში რამე ახალი არ დაუმატებია, როგორც ჩემთვის არის ცნობილი. Ბრალი უკვე დაუმძიმდა ყოფილ პრემიერს. ვანო მერაბიშვილის პროკურატურა საქმის მასალების ფალსიფიცირებას ედავება. მერაბიშვილი გამოძიებასთან არ თანამშრომლობს და გირგლიანის საქმეზე ამდრომდე დუმილის უფლებას იყენებს. Სისხლის სამართლის საქმეში გამოკვეთილ ახალ დეტალებზე საუბრობს იუსტიციის მინისტრის მოადგილე და გირგლიანების ოჯახის ყოფილი ადვოკატი სტრასბურგში. დავით ჯანდიერი ვანო მერაბიშვილისთვის წაყენებულ ბრალდებას ევროსასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებად აფასებს. ის რომ გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარეობდა უკანონოდ, აქვს დადასტურებული ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოსაც. და შეიძლებოდა, რომ შინაგან საქმეთა მინისტრის ზედამხედველობის და კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსის ბატონი ახალაიას ზედამხედველობის ქვეშ ყოფილიყო ის გამოძიება. Прокуратурის ინფორმაციით, გირგლიანის საქმეში მონაწილე კიდევ რამდენიმე ადამიანის დაკავება უახლოეს დღეებში იგეგმება. რაც შეეხება უკვე დაკავებულ დავით კოკიაშვილს, მის აღკვეთ ღონისძიებაზე საქალაქო სასამართლოში ხვალი ფშელებენ. Kaplanguli 50 milioni lari finansta saministro sagamozebo samsakhuri Tbilisis meriis magalchinosnebs dedakalakis rehabilitatsiistvis gankutnili tankhis mitvisebashi adanashaulebs. Reportajshi tken nakhavt gamozebis mier gavtselebul kadreb sadats chans rogor gamoakt magali tanandebobis pires bankomatebidan svadasva odenobis tankha. Soret am sakmeze meriis or muadgiles ramdenime samsakhuris khemzvanelsa da sakrebulos tanamshromos sul 21 pirs dghesdilidan kitkhavnen. Sakmeshi braldebulebi protsessualur dargvoebze saobroben პროკურატურაში ჩიულსაც გეგმავენ. გიგი უგლავაკი თანამშრომლების დაკითხვას პოლიტიკური მოტივით ხსნის და სახალხო დამცველს მიმართავს.
David Avalianit, Tbilisis, Ganvitarebis Fondis Khelmsxvanali, Bankomatidan gatanili tanha 754.460 lari. Dimitri Chkheidze, Mtatsmindis rayonis gamgebilis moadgile, gatanili tanha 150.050 lari. Lekso Tabuashvili, Tbilisis meris, shesqidvebis sakhalako samsakhuris uprosi, gatanili tanha 847.123 lari. Es video masala dges sagamodziebo samsakhurma mas shemdeg gavtsela, rats kadrebshi dafiksirebuli sajero mokhelebi daakaves. Shemdeg ki rogorc tavatqvebian borkilebdadebuli finansta saministro საგამოძიებო უწყებაში გადაიყვანეს. Მოგვიანებით კი აღმოჩნდა, რომ ისინი მოწმის სტატუსით დაიკითხნენ. ვიდეოკადრებში კიდევ ორი ადამიანი ჩანს. ერთ-ერთი მათგანი ყოფილი დეპუტატი გიორგი გოდაბრელიძეა, რომელმაც ამ კადრების მიხედვით ანგარიშიდან 1.400.905 ლარი მოხსნა. საგამოძიებო უწყება 50 მილიონ ლარზე მეტის გაფლანგვის კორუფციულ საქმეს სწავლობს. სწორედ აღნიშნული ფაქტის გამოძიების ფარგლებში დაიკითხნენ დღეს მერიისა და საკრებულოს მაღალჩინოსნები. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური რამდენიმე თვის განმავლობაში დეტალურად სწავლობს ქალაქ თბილისის ბიუჯეტიდან დედაქალაქის რეაბილიტაციის მიზნით მერიის მიერ დაფუძნებულ სპეციალურ ფონდებში აკუმულირებული ათეულობით მილიონი ლარის მართლმსაწინააღმდეგო განკარგვის ფაქტებს, რომლის ფარგლებში დაწყებული გამოძიებით უსწორად დადასტურებულია, რომ ქალაქ თბილისის მერიის მაღალი თანამდებობის პირების უშუალო ორგანიზებითა და დანაშაულებრივი ხელშეწყობით თბილისის რეაბილიტაციის ფონდი და რომლის ყოფილი ხელმძღვანელი იმყოფება მიმალვაში, სხვადასხვა ტიპის თვალთვამსური ოპერაციების მეშვეობით გაფლანგულია 50 მილიონ ლარზე მეტი. დაკითხვიდან რამდენიმე საათში მერიისა და საკრებულოს თანამშრომლები გაანთავისუფლეს, თუმცა საგამოძიებო უწყებიდან გამოსულები საკუთარი უფლებების დარღვევაზე ალაპარაკდნენ. აბსოლუტურად არანაირი განმარტება არ გაკეთებულა ჩემ დაკავებასთან დაკავშირებით მანქანაში მგზავრობისას. Შემდგომ ოთახშიც ფიზიკურად არანაირი საგამოძიებო მოქმედება, რამდენადაც მე ვერკვევი ამ სიტუაციაში, არ ჩატარებულა. რას უკავშირდება ეს ყველაფერი? ალბათ სხვადასხვა ვერსიები არსებობს, ალბათ ყოველდღიურ საკრებულოს ხდომას, რომ მათ დაშინების მეთოდით მოიპოვა ნანატრი უმრავლესობა, რასაც გარწმუნებთ, რომ ვერ მიაღწევენ. დღესვე განცხადება გააკეთა თბილისის მერმაც. გიგი უგულავას განმარტებით მერიისა და საკრებულოს თანამშრომლებისთვის ბრალის წარდგენაც იგეგმებოდა, თუმცა თბილისში მაღალი რანგის სტუმრების ყოფნის გამო მხოლოდ მოწმის სტატუსით დაიკითხნენ. მათ ყველას დაადეს ხერბორკილი, არც ერთ არ განემარტა მათი უფლებები, მათი მიყვანა მოხდა ფინანსურ პოლიციაში და ბოლოს იმის მაგივრად, რომ ნაწილზე მოასწრეს ბრალის წაყენება და შემდეგ ეს დოკუმენტაცია დაიხა იმისათვის, რომ გადაეკეთებინა თითქოს ეს ხალხი მოწმეთ იყო მიყვანილი. დღესვე დაკავებებს გამოეხმაურა პრეზიდენტი სააკაშვილიც. განცხადება მან ნატოს გენერალურ მდივანთან შეხვედრისას გააკეთა. რამდენიმე ათეული წევრი თბილისის საკრებულოს და თბილისის მერიის ქუჩებში დააკავეს და ხელბორკილებით ატარებდნენ, ათვალიერებიებიდან ეტყობა საკუთარ ქალაქს იძულების წესით. რა თქმა უნდა, ეს არის ნორმალური სიტუაცია. საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, რომ გამოძიებასთან თანამშრომლობა ყველას მოეთხოვება, თუმცა პროცედურული ნორმების დარღვევის შემთხვევაში უნდა მოხდეს გამოძიება. უმცირესობის წარმომადგენლები კი ფაქტს თბილისის პარტიული ინფრასტრუქტურის მთლიან მოშლას და ნაციონალურ მოძრაობაზე პირდაპირ შეტევა დაფასებენ. სამწუხაროდ მოულოდნელი არაფერი არ არის იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ წინას არ ამბობდით, რომ ამას ნამდვილად გეგმავდა ხელისუფლება და გეგმავდა იმისათვის, რომ თბილისის საკრებულო ჩაიგდოს როგორმე ხელში და ფაქტობრივად საკრებულოს წევრები საკრებულოზე უფრო ხშირად დადიოდნენ პროკურატურაში. საკრებულოს წევრები თუ მერიის თანამშრომლები, რომლებიც ფლობენ ინფორმაციას კონკრეტულ სისხლისსამართლის საქმესთან დაკავშირებით, ვალდებული არიან ითანამშრომლონ გამოძიებასთან მისცენ ჩვენებები და ამ ფაქტებთან დაკავშირებით შესაძლებელია ადამიანები დააკავონ, მიუხედავად იმისა, რომ ის შეიძლება საკრებულოს წევრია, შეიძლება მოქმედი წევრიც არის. თბილისის მერმა გიგი უგულავამ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს არსებული დარღვევების შესახებ ინფორმაცია დღეს პირადად მიაწოდა. თუ ნამდვილად მოწმის სახით დაბარებას არ ქონია ადგილი და ესე დააკავეს პორტილები და ადეს და მერე დაკითხეს მოწმის სახით, ეს სალსახად არის სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობის დარღვევა. სალსახად ესეთი სახით მოწმის დაკითხვა დაუშვებელია და არ შეიძლება. რა თქმა უნდა, ეს იყო პროცედურული დარღვევა. რა თქმა უნდა, ჩვენ მოვთხოვთ შესაბამის ორგანოებს, რომ განმარტება მოგცენ და ის პირები, რომლებსაც აი ესეთი გადაწყვეტილება მიიღეს, მათი პასუხისგებლობის საკითხიც დადგეს. თბილისის მერიის და საკრებულოს წარმომადგენლები სარჩელს ამზადებენ და განცხადებით მთავარ პროკურატურას, პარლამენტის თავმჯდომარესა და სახალხო დამცველს მიმართავენ. ისინი ფაქტის გამოძიებას მოითხოვენ. ჩვენ სწორედ ახლა ვიწყებთ უშუალოდ ამ ინფორმაციების გადამოწმებას, მივიღეთ გარკვეული მასალები. ჩვენ წარმომადგენლები იმყოფებოდნენ დღეს ქალაქ თბილისის მერიაში. ან დაწყებული არის უკვე რეალურად შესწავლა ჩვენ წარმომადგენლების მხრიდან და ძალიან მალე უკვე გვექნება უფრო დეტალური ინფორმაცია.
Finanța sa ministru s-a gama dzeba sam sa hurșiat, s-a demenom, dacă tu azem copii pirebis pretenzibs, upleba mosili organul ebișe istavlien, tum sa sakmis nebis mieri sahit politizireba da ușebelie de gani hileba rogurs, pasuhuskeblobis tavide nacilebis mțeloba. Zomebim gzaurta usaptho gada adgilebis tuis de avareuli shemtkhovebis prevenția Tbilisis kuchebshi sistrapis ganmsazvrali radarebi ikneba. Shinega sakme da saministro sagangasho statistika sakveqnebs mkhod bolo 5 tuis ganmalobashi gadajarbebuli sichkaris mizezit avareebshi 193 adamiani daiqopa 3000 ze meti ki dashavda. Bolo shemtkhova dges Kutaishi mokhta daqopulia 4 adamiani. Konkretulad sad damontajdeba radarebi Belazakaidze detalebit. Kutaisi, avtomșenebliz gamzirze, avtosagzao shemtkhovas, 4 adamiani, matchoris, erti mtsiretslovani emsxvarpla. 2 adamiani ki saavadmqoposhi gadaiqvanes. Shinegan sakmeta saministros tsinastari informatsiit, avtosagzao shemtkhovis savaraudo mizezi gadajarbebuli sichkare gaxda. Oficialuri statistikit gadajarbebuli sichkaris gamo mkholod 2013 tslis bolo 5 tveshi, sakartveloshi 193 adamiani daiqupa. Samieta Sametic i Dashavda. Când ar bebuli sichkaris țină aghmdeg, shinegan sakmeta saministrom Tbilisis centralur kuchebsa da sakvanzo adgilebze, sadats qualaze metad aris sichkaris gadajarbebis riski, sistrapis ganmsazvroli 15 akhali radari daamontaja. Akhali radarebi 1 ivlisidan amokmedneba. Titoeuli radaris siakhloves gantavsebulia sichkaris shezghudvis da radaris machvenebeli sagzao nishnebi. Romlebzec gamosakhulia videokamera da dasashvebi sichkare. Agnesul adgilze dashvebuli iqo sistrape 60 km/h sichkaremde. Magram am etapze gazdilia plus 10 km/h sichkare daimata da gaxte 70 km/h sichkare. Mutkuris marjuena sanapiroze Bakradzis kuchaze mozraoba 60 km/h sichkarit iqo dashvebuli. Radarebis damontajebis shemde ki dasashvebis sichkare 70 km/h-amde gaizarda. Amastan mzghols sheuzlia sagzao nishanze mititebul sichkares 15 km/h-amde gadaacharbos. Anu Bakradzis kuchis shemtkhovashi dasashveb 70 km/h sichkaris zonashi 85 km/h sichkarit gaiaros. Aset shemtkhovashi mzgholi arjarimdeba. Ყველა ქუჩაზე სადაც დაშვებული იყო 60 კმ/სთ სიჩქარით მოძრაობა, გარდა ვაჟა-ფშაველას გამზირისა, დასაშვების სიჩქარე 10 კმ/სთ-ით გაიზარდა. მძღოლს შეუძლია დადგენილ ზღვარს გადააჭარბოს 15 კმ/სთ სიჩქარით. Ახალი რადარები დამონტაჟდა კახეთის გზატკეცილ ნომერ 18-ში სამგორის მეტროსთან, კახეთის გზატკეცილ ნომერ 29-ში პეპელას ხიდთან, მარჯვენა სანაპიროზე ბაქრაძის ქუჩაზე პაპილონთან, აღმაშენებლის ხეივანში ახალ ნათებასთან და აგრარულ უნივერსიტეტთან, ბალანჩინი შეშელიძის ქუჩებზე გლდანის ხიდებთან, მარჯვენა სანაპიროზე ჯეოსელის ოფისთან, მარჯვენა სანაპიროზე სამასი არაგველის მემორიალთან, ვაშლიჯვრის და ნუცუბიძის პლატოს დამაკავშირებელ გზაზე, მარცხენა სანაპიროზე შალიკაშვილის ხიდთან, ვაჟა-ფშაველას გამზირ ნომერ 36-ში, სამედიცინო ინსტიტუტთან. აღნიშნული გაკეთებულია იმისთვის, რომ ქალაქ თბილისის ქუჩებში უსაფრთხო იქნეს, შესაძლო იყოს უსაფრთხო გადაადგილება და შემცირდეს ავტოსაგზაო შემთხვევების რიცხვი. Radarebi damrghvebi avtomankanebis fotoebs afiksirebs, romelic avtomaturat shinegan sakmeta saministros kselshi khvdeba. Fotoebs sapatrulo politsiis video sametvalqureo kontrolis ganqopilebis tanamshromlebia kontroleben da elektronul sajarimo kvitrebs avtomankanis mesakutris sakhalze tseren. Darghova phlobets SMS-is sakhit egzaunebat. Aseve registratsiis misamartzets postis sakhit miezodeba, chabardeba. Siakhle aris samartalgovis ამოწურვამდე 5 დღით ადრე SMS-ი მისდის ფლობელს, რომ გადასახდელი აქვს შესაბამისი დარღვევა. Მძღოლები რადარების დამონტაჟებას დადებითად აფასებენ, თუმცა მათი ნაწილი მიიჩნევს, რომ გადაჭარბებული სიჩქარისათვის ასლარიანი ჯარიმა მაღალია და უნდა შემცირდეს. ვიცი რა ფიქსირებს და კარგია, უნავია რომ ზომიერად 20 კილომეტრი უაცრი უნკარია. ესეი იქნებოდა ყურადღება იქნება მეტი. Jarima didia, vrei să ți dai rata? Mozrova da regulirte, sta, auzi. Sunt și de o stra avarie, iar mă fac, da, tot dați un lic, nu am radareps. Anu, unde dai cioa, ca anonida, unde dai cioa, martiu, martiu, sebi.
Parlamentul უკვე შევიდა კანონ პროექტი ჯარიმების და საურავების შემცირების შესახებ. Ინიციატივის ავტორი ქართული ოცნება ეროვნული ფორუმის წარმომადგენელი თეიმურაზ მაისურაძეა. Მისი თქმით ჯარიმების განახევრების ინიციატივა გადაჭარბებულ სიჩქარესაც ეხება. Თუმცა არაა გამორიცხული ამ ნაწილს მსხვერპლებთან დაკავშირებით მძიმე სტატისტიკიდან გამომდინარე გადახედონ. Tu statistica აჩვენებს რომ ესე იგი ეს ჯარიმა საკმარისი არ არის და ამ დარღვევას მაინც სისტემური ხასიათი აქვს და ადამიანი მაინც არ ეპოება უკვე შეიძლება არგუმენტები წამოვიდეს საწინააღმდეგო რომ იცით რა ეს ჯარიმა შესამცირებელი კი არა პირიქით გასაზრდელია თბილისში ახალი რადარების დამონტაჟებამდე მხოლოდ ორი რადარი ვერეს ხეობაზე იყო მას შემდეგ რაც ახალი ესტაკადა გაიხსნა გადაჭარბებული სიჩქარისათვის ელექტრონული ჯარიმები მძღოლებს მხოლოდ ვერეს ხეობიდან მისდიოდათ. ვერეს ხეობაში რადარების შემდეგ სიჩქარის გადაჭარბება შემცირდა. Ახლო მომავალში საპატრულო პოლიცია ქვეყნის მასშტაბითაც გეგმავს ცენტრალურ მაგისტრალებსა და ქალაქებში სისტრაფის განსაზღვრელი ახალი რადარების დამონტაჟებას. Სავარაუდოდ რადარები დამონტაჟდება ქუთაისშიც, სადაც გადაჭარბებული სიჩქარის გამო დღეს მძიმე ავარია მსხვერპლით დასრულდა. Კიდევ ერთი ჩავარდნილი ინიციატივა ევროპის სახალხო პარტიისა და ნაციონალური მოძრაობის მცდელობის მიუხედავად ხვალ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის საზაფხულო სესიაზე პოლიტიკური და სამართლებრივი პასუხისმგებლობის შესახებ დებატები აღარ გაიმართება. Საკითხი დღეს იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე გაიტანეს, თუმცა წინადადებას დეპუტატებმა მხარი არ დაუჭირეს. დღევანდელ დებატებზე უკრაინისა და კიდევ რამდენიმე ქვეყნის შესახებ უნდა ემსჯელოთ. დაგეგმილი იყო ასევე იულია ტიმოშენკოს პატიმრობის თემის განხილვაც, რა დროსაც ევროპის სახალხო პარტია საქართველოში დაკავებული ყოფილი მაღალჩინო ნების შესახებაც აპირებდა საუბარს. Თუმცა კომიტეტის გადაწყვეტილებით ხვალინდელი სესია კონკრეტული ქვეყნების მაგალითების განხილვის გარეშე ჩაივლის. საქართველოში ვითარების გაუარესებას რომ ადგილი არ აქვს დემოკრატიის კუთხით და ეს რომ იყო ძალიან უნიჭო მცდელობა ჩვენი ოპონენტების რომ ამ კუთხი წარმოეჩინათ ვითარება და ამ ფორმატისთვის ყოფილიყო განკუთვნილი ის დებატები რომლის დანიშნა სურდათ ეს ყველაფერი მარცხი დასრულდა და ეს რომ ასე არ არის გამოჩნდა კარგად როდესაც კენჭისხრის დროს უმრავლესობამ ევროპელი ევროსაბჭოს დეპუტატების ხმა არ მისცა ამ ასე ტიპის დებატების გამართვას ქონდათ მცდელობა რომ ერთ ანგარიში, რომელიც ხვალგადის ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე, საქართველო მოხსენებული ყოფილიყო ორ პარაგრაფში, ერთი ვანო მერაბიშვილი როგორც პოლიტიკური ანგარიშის წევრის ხორწილი და მეორე საქართველოს ხელისუფლება რომ ზეწოლას ახდენს, რამდენ სასაცილოც არ უნდა იყოს, რასაც ვიტყვი, ზეწოლას ახდენს სასამართლოზე და სასამართლო პოლიტიზირებულია. Და აი ხა სწორედ 5 წუთის წინ დამთავრდა სხდომა, სადაც კომიტეტმა უარყო ითქვა რომ არავით არის სახელმწიფოებთან მიმართებაში არ იქნება ამ დოკუმენტში ჩანაწერები და ასევე მოხსენებელმა ძალიან ცალსახად გამოხატა საკუთარი პოზიცია, როდესაც მან თქვა, რომ მას საქართველოსთან მიმართებაში არ აქვს თემები, რომელიც შეიძლება ამ ანგარიშის ნაწილი იყოს. Turcătii și amdec Bruxelles, separatistele Europarlamentului, abhazetii sculpturi, drezga Martaven, Aragia Republicii Republicii, delegația sa abhaz Abbas Guri Halkhebis, congresis prezidenti, Tarashamba Uhemdronelebs, abhazuri media sa șolebebis informații, Europa abhaz ta copisa de culturi, izgațnubas gegmopsesari, spirueli precedenti, rodesac, Europarlamentul și mzgapsi honizieba, sakartulus, guerdi saulite, coba, oficialuri tpilisi, Europa politico septan, kasri poziții, da pixirebas gegmops. Raspic Roben experte vida, vin mirep separatistele Europa și David Afrodianis reportaj. Europarlamentul შენობაში ხვალისათვის დაგეგმილ ღონისძიებაზე აფხაზეთს მიეცემა საშუალება ევროკავშირის ქვეყნებს თავისი კულტურა და ტრადიციები გააცნოს. ევროპარლამენტარებთან შეთანხმებული ღონისძიება აფხაზეთის კულტურის დღე ევროპარლამენტში ჩერქეზული დღის ღონისძიების ფარგლებში გამართება. Ამის შესახებ ინფორმაციას აფხაზური მედია აფცელებს. ევროპარლამენტში აფხაზი ხალხის კულტურის დღე პირველად აღინიშნება. Ახალი სახელმწიფო რომელიც ჯერ ყველას მიერ არ არის აღიარებული თავისი პოლიტიკური განვითარების მომდევნო ეტაპსელის. Ევროპა ივნისის ბოლოს გეგმავს გაეცნოს და დეტალურად შეისწავლოს აფხაზთა ყოფა და კულტურა. ღონისძიების პროგრამის თანახმად, რომელიც გერმანიაში არსებული აფხაზეთის კულტურის ცენტრის ორგანიზებით დაიგეგმა, ბრიუსელში ასევე კონფერენცია აფხაზეთი და ევროპა სა ურთიერთგაგებისა და დაახლოებისკენ გაიმართება, რომელშიც მონაწილეობას ევროპულ ქვეყნებში მცხოვრები აფხაზურ ადიღეურ დიასპორათა წარმომადგენლები მიიღებენ. Europarlamentul შენობაში საქართველოს გვერდის ავლით დაგეგმილ ღონისძიებას ევროსაბჭოში ქართული დელეგაციის წარმომადგენლები გამოეხმაურნენ. Საპარლამენტო უმრავლესობის, ასევე უმცირესობის წარმომადგენელთა განცხადებით, ამ თემასთან დაკავშირებით ქართულ მხარეს ევროპარლამენტარებთან ხისტი პოზიციის დაფიქსირება მოუწევს. ჩვენთვის ძალიან ყოლად მიუღებელია ამგვარი რამ. მე აუცილებლად მექნება საუბარი თბილისში, თუ მოხერხდება აქ, თუნდაც მისარგებლებთ ჩემი აღყოფნით, პარლამენტმა განსაკუთრებით ძალიან ესე
Chisti gândește că unde găsește tu samasan, am chisti sau pari unde chavatarot, îm zarmă mădrele pentru rolovit des, tvilișim copiebienda zarmătrele în Europul organizației. Italian principiul poziția cu condesrom, abxazeti ne bismir să ertașori să formatși, șehvedre bis informații musmenistu raime schwagonise be bistros, mohsenie buldat armodgenili იყოს როგორც საქართველოს განუყოფელი ნაწილი და არა როგორც დამოუკიდებელი და სუვერენული სახელმწიფო ერთეული. Რუსეთის მცდელობები მოიპოვოს მეტი ლეგიტიმაცია ოკუპაციის მიმართ, საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციის მიმართ, არათუ არ შეწყვეტილა და შენელებულა, არამედ პირიქით გააქტიურდა. Და თუ რამეს გვასწავლის განული რამდენიმე თვე არის სწორედ ის, რომ ბუნდოვანი და მამებლური დათმობებზე აგებული პოლიტიკა რუსეთის მიმართ იწვევს ამ მცდელობების გააქტიურებას. Კავკასიის საკითხებში ექსპერტი მამუკა არეშიძე იხსენებს, რომ მცირე ეთნოსების კულტურის დღეები ევროპარლამენტში უპრეცედენტო არ არის. Აფხაზეთის კულტურის დღეები პირველად იმართება, თუმცა ექსპერტი მიიჩნევს, რომ შემთხვევამ ინტენსიური ხასიათი არ უნდა მიიღოს. Ასეთი პრეცედენტები არის. Ოღონდ საქართველოს დელეგაციები ებრძოდნენ ამას, მაინც რომ აყოფილიყო აფხაზური დღე და ოსური დღე. Და ესე იგი სწორედ შედეგი იყო. Მე ვფიქრობ, რომ ახლა სატრაგედიო არაფერი არ არის, არის მაინც ასე ვთქვათ, კულტურული ღონისძიება, თუმცა ამის ინტენსივობა და პერმანენტულობის თემა უნდა მოიხსნას, თორე ახლა ერთხელ შეიძლება მოხდეს, არ არის ასე ამონო, იმიტომ რომ შეთანხმების გარეშე მოხდა, თორე მეორეს არც საშინელება არ არის ესეთი, რომ ამის გამო პანიკაში ჩავარდით. Აფხაზეთის კულტურის დღეები მაისში თურქეთში. Ამ ქვეყანაში მცხოვრები აფხაზური დიასპორის ორგანიზებით გაიმართა. Ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო დღეს, ტესტირება ქართულ ენასა და ლიტერატურაში ჩატარდა. 12 ქალაქში განლაგებულმა 18-მა საგამოცდო ცენტრმა ორნაკადად 20,000-მდე აბიტურიენტი მიიღო. პირველმა გამოცდამ ექსცესის გარეშე ჩაიარა. ტესტირებიდან დღეს არც ერთი აბიტურიენტი არ მოუხსნიათ. Ertiani erovnuli gamotsdebi 2013. Dghe pirveli. Kartuli enisa da literaturis gamotsda. Sakartvelos 12 khalakshi 18 sagamotsdo tsentri ertdrovlat gaixsna. Gamotsda ornakadat 20000 ma abiturientma gaiara, rasats tsin registratsiis 1 saatiani protsesi uzghoda. Pavlobriva chegamotsva, shemdeg mivadit vins gagvatara registratsia da akha tavisplebert mivdiva chem sektsia unda vipova. Are saertsad. Shegovodit, nivtebi davalak და დავრეგისტრირდებით ახლა. Რეგისტრაციის პროცესს ყველაზე დიდ საგამოცდო ცენტრში, ტექნიკურ უნივერსიტეტში განათლების მინისტრი გიორგი მარგველაშვილი დაესწრო. Ერთიანი ეროვნული გამოცდები მიმდინარეობს ორგანიზებულად, შვიდად, ყველა სამსახური მობილიზებულია. Ამ გამოცდებზე ნე შევახსენებ საზოგადოებას, რომ 30% მეტი აბიტურიენტი დარეგისტრირდა ვიდრე წინა წლებში. Ეს ნათლად აჩვენებს, რომ დობა უმაღლესი განათლების მიმართ არის მაღალი. Პირველი აბიტურიენტი საგამოცდო ცენტრიდან საათ ნახევარში გამოვიდა. აბიტურიენტების უმრავლესობამ კი გამოცდისთვის განკუთვნილი 4 საათი სრულად გამოიყენა. Ძალიან თავისუფლად მივიღე, იმიტომ რომ უკვე მომზადებული ვიყავი და რავი, ძალიან ისეთი იყო, კარგი იყო, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ შეგუებული ვიყავი, რომ წერდი თავიდანვე და ვიცოდი რა როგორ მოვიდოდა. საკმაოდ რთული ტესტები იყო, არ იყო ადვილი, მაგრამ ვინც მთელი წლის განმავლობაში მეცადინეობდა და ემზადებოდა ამ გამოცდებისთვის, მისთვის რთული არ იქნებოდა. Ქართულის გამოცდა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში გაიარეს მსჯავრდებულებმა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმა. აი ამ წუთას შემოიყვანეს 1 2 4 აბიტურიენტი უნდა შეზღუდული, რომლებსაც სხვა პირობები, გარკვეული განსაკუთრებული პირობებია შექმნილი. Процесис მიმდინარეობისას დარღვევები არ დაფიქსირებულა. გამოცდაზე 4 აბიტურიენტმა დააგვიანა, რის გამოც ისინი გამოცდებიდან მოიხსნენ. Cert შემთხვევა არ ყოფილა, რომ აბიტურიენტს დაერღვია წესები უხეშად და მოხსნილიყო გამოცდიდან. დასრებაც იყო საკმაოდ დამაკმაყოფილებელი, დაახლოებით 2% არ გამოცხადდა გამოცდაზე მხოლოდ. სამწუხაროდ ქონდა 4 შემთხვევა დაგვიანების, უბრალოდ იმ ნაკადზე არ გამოცხადდა აბიტურიენტი, რომელიც მას ეკუთვნოდა. დარღვევები არც რეგიონებში დაფიქსირებულა. Არეგისტრირებული გახლავთ 1060 აბიტურიენტი, არ გამოცხადა საგამოცდო სექტორებში 23 აბიტურიენტი. Საგამოცდო პროცესი მიმდინარეობს მიწესების დაცვით 7 გარემოში.
საგამოცდო ცენტრებთან ტრადიციულად მთელი დღის განმავლობაში შეკრებილები იყვნენ აბიტურიენტების ახლობლები და გულშემატკივრები. Zad iqo bavshvi nerviulobit, ratka unda es iseti protsesia qvela nerviulobs, magram garemo mshvedia da fikrop ro obyektori gamotsdebi ikneba. ერთიანი ეროვნული გამოცდები 17 ივლისს დასრულდება. 42000-მდე აბიტურიენტთან ერთად გამოცდებს 9500-ზე მეტი მაგისტრანტი, 8000-ზე მეტი გრანტის გაუმჯობესების მსურველი და 25000-ზე მეტი მასწავლებელი ჩააბარებს. Შეჩერებული სარეაბილიტაციო სამუშაოები და საფრთხის ქვეშ მცხოვრები მოსახლეობა თბილისის ერთ-ერთ ისტორიულ უბანში გულიაშვილის ქუჩაზე კიდევ ერთი ავარიული სახლის ნაწილი ჩამოინგრა. Იმის გამო, რომ ბინადრები გამგებლის შეთავაზებას არიღებენ, ხუთი ოჯახი უმძიმეს პირობებში ცხოვრობს. მოედნის ტერიტორიაზე განლაგებული ისტორიული შენობების რესტავრაცია წლების წინ იგეგმებოდა, თუმცა პროექტი ჩავარდა. მოსახლეობა თბილისის განვითარების ფონდის გადაწყვეტილების მოლოდინშია. Გუდიაშვილის ქუჩაზე ჩამონგრეული სახლის გაწმენდითი სამუშაოები ამ დრომდე არ დაწყებულა. Გრევას მსხვერპლი არ მოჰყოლია, თუმცა დაზიანებულ შენობაში კიდევ ხუთი ოჯახი რჩება. Მოსახლეობის განცხადებით გრევის განმეორების საშიშროება კვლავაც არსებობს. Ხამის ორის ნახევარზე ვიგრძენი, რომ აი თითქოს რაღაც ძლიერი მიწისძვრა გვიახლოვდებოდა და მოვასწარი ლოგინიდან ადგომა და გამოსულ და ჩემი სახლი გაეხო აბსოლუტურად თეთ კვამში. ჩამოინგრა მთელი კედელი. დაზარალებულებს კრწანისის რაიონის გამგებელმა ქირით გადასვლაც შესთავაზა, თუმცა მერიისგან შეთავაზებული 200 ლარი ადგილობრივებისათვის საკმარისი არ არის. მოხდა შესაბამისი ადეკვატური თანხა, რომ შევლოთ ბინის ქირაობა და მოხდა შესაბამისად აი ამ ბინის რეაბილიტაცია. შენობის ფასადური ნაწილი, რომელიც უშუალოდ მოედანზე გადის, ხელშეუხებელი ძეგლის ნაწილია. ამიტომ კონცეფციის მიხედვით მისი ავთენტურობა უნდა შენარჩუნდეს. 2008 წლიდან გუდიაშვილის მოედანზე სარეკონსტრუქციო სამუშაოები თბილისის განვითარების ფონდისა და ირაო მაგნატ გუდიაშვილ შორის დადებული ხელშეკრულების თანახმად აღნიშნულ ინვესტორს უნდა განეხორციელებინა. თუმცა გუდიაშვილის ორ ნომერში მიმდინარე სამუშაოებს მოსახლეობისა და საზოგადოების წარმომადგენლების მხრიდან პროტესტი მოჰყვა. Ის სამუშაოები, რომლებიც გუდიაშვილზე მიმდინარეობდა, ეს არ იყო რესტავრაცია, ას რეაბილიტაცია. Თუ უმოქმედობიდან გამომდინარე ინგრევა ასეთი სტატუსის მქონე შენობები, ეს უკვე ცალკე განხილვის თემაა, სამართლებრივ რეჟიმში გადადის და სიხლის სამართლით და სასამართლოს გადაწყვეტილებით ტარდება ეს პროცესი. გუდიაშვილის მოედნაზე მდებარე შენობები, რომლის რეაბილიტაციაც ინვესტორს ეკისრებოდა, თბილისის რეაბილიტაციისა და განვითარების ფონდის საკუთრებაში დაბრუნდა. ინვესტორმა ხელშეკრულების შეწყვეტის მიზეზად პროექტის პირობების შელახვა დაასახელა. განსხვავებული ინფორმაცია აქვს თბილისის განვითარების ფონდის თავმჯდომარეს. ხოლეს ხელშეკრულების გაწყვეტა. მიზეზად ასახელებდნენ კულტურის სამინისტროსთან ურთიერთობას. დავით ავალიანი მოსახლეობას პრობლემების მოგვარებას პირდება და აცხადებს, რომ პროექტზე მუშაობა მიმდინარეობს, თუმცა სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყების კონკრეტულ ვადას არ ასახელებს. ჩვენ გვაქვს ანაზომები აღებული, ისე რომ პირველ დასახელს დაუბრუნებთ. მაგრამ იმ ინგრევა ის სანამ თქვა ეს კეთილი. სანამ პროექტი არ დამუშავდება და ექსპერტი რა ჩაუტარდება, სამწუხაროდ სამუშაოებს ვერ დავიწყებ. კულტურის სამინისტროში წუხილს გამოთქვავენ იმის გამო, რომ გუდიაშვილის მოედანმა სიცოცხლე დაკარგა. მინისტრის მოადგილე მარინე მიზანდარი გამოსავალს კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონში ცვლილებებში ხედავს. დაცარიელება ძალიან ძიმე აღმოჩნდა მოედნისთვის, მან დაკარგა სიცოცხლე, დაკარგა ფაქტორად რაღაცა სახლების გამოფატრულ სახლებს და ემსგავსა უსიცოცხლო დაკარგა ცხოვრება ფაქტორად ამ მოედანმა. კულტურის სამინისტროს წართმეული ჰქონდა 2009 წლიდან ყველანაირი უფლებამოსილება თბილისის კულტურული მემკვიდრეობის საკითხების განკარგვის. Და ახლა ჩვენ, ესე იგი, ჩვენ ერთ-ერთი პირველი ამოცანა ის იყო სწორედ, რომ შეგვიმუშავებინა კანონ პროექტი, რომელიც დაგვიბრუნებდა ამ უფლებამოსილებას. პროექტის სახელწოდებით გუდიაშვილის სკვერის ახალი ცხოვრება ვერ განხორციელდა. თბილისის განვითარების ფონდს კი ამ დრომდე კონკრეტული გეგმა არ გააჩნია. გუდიაშვილის ქუჩის მცხოვრებლები კულტურული მემკვიდრეობის გადარჩენას ითხოვენ. პოლონეთის კულტურის მინისტრის ვიზიტი საქართველოში ბოგდან ზდროჟევსკი დღეს ქართველ კოლეგაში ხვდა. აღმოსავლეთ პარტნიორობის კულტურის პირველი მინისტერი ალის ფარგლებში მხარებმა იმ გამოცდილებაზე ისაუბრეს, რომელსაც პოლონელი ექსპერტები კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სფეროში ფლობენ. ზდროჟევსკი მგურა მოდიშარია შემოქმედებით ინდუსტრიებზე მუშაობის გამოცდილებაც გაუზიარა. ჩვენი საუბრის მთავარი თემა ახალგაზრდებს შეეხო. განვიხილეთ ის საკითხები, თუ როგორ უნდა ჩაებას ახალგაზრდათაობა კულტურულ ღონისძიებებში.
განსაკუთრებით ყურადღება დავუთმეთ იმ გამოცდილებას, რომელიც აქვს მას როგორც მინისტრს და ძალიან ბევრს გვეკითხებოდა ჩვენც კიდევ სად რა როგორ ვაკეთებთ. Აქ როგორ ვეხმარებით თქვა კლასიკურ მუსიკას, ოპერას და როგორ იზრდება ახალგაზრდობა აი ამ განხრით, ანუ კულტურულ განათლებას როგორ ღებულობს. Მათ აქვთ მეტად საინტერესო გადაწყვეტილი ეს საკითხი, განსაკუთრებით ოპერასთან დაკავშირებით, სამუსიკო სკოლებთან დაკავშირებით და მათ პოპულარიზაციასთან დაკავშირებით. Ახლა კი მოვისმინოთ ეკაბერიძის მთავარი კითხვის ანონსი გადაცემის თემასა და სტუმრებს ეკა თავად გაგვაცნობს. ეკა, საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა, თამთა ლევან, მივესალმები მაყურებელს. Რა ინფორმაცია წაიღო ნატოს წარმომადგენლობითმა დელეგაციამ საქართველოდან და რა იმედი დატოვეს ალიანსთან ქვეყნის ინტეგრაციის კუთხით? მთავარ კითხვას გიორგი ვოლსკი უპასუხებს გადაცემის მეორე ნაწილში. Როგორი უნდა იყოს საზოგადოების პოზიცია იმისთვის, რომ აღარ განმეორდეს სისტემური დანაშაული? დავით მაღრაძე, ნინო ლომჯარია, ლევან ლორთიფანიძე ეკნებიან ჩვენი სტუმრები. დიდი მადლობა ეკა, წარმატებული ეთერს გისურვებთ. გმადლობთ ეკა, ახალი ცხრაზე კი ამედასრულებულია, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. მადლობთ, რომ გიყურებთ.